იმიტომია რა დავითმა აღმა, რომ ერმა იაროს დაღმა, რომ საქართველოს დარჩეს სახელი, მხოლოდ სახელი თუ სულის დამღა, და რომ ქართველმა ეძებოს ქვეყანა, სადაც თავს იგრძნობს უკეთ, გვენგრევა წარსული. ვიძარცვებით, ვაი რა ხდება, აქვე ჩვენს თვალწინ ძველი ძეგლები, ძველი სახლები როგორ ოხდება. საქართველოა ჩემო, რა გიშველოო, საქართველო უქართველოდ არის უსაშველოო, ტკივილი და განცდა, ქუხილი მთათა, ლოცთა და ქვათა, ნახტომ ირმისა, სადღაც ჰორიზონტს გასცდა. წავალთ, ჰო, წავალთ, ვით ჩვენამდე წასულა ბევრი, მაგრამ კითხვას ვსვამ, ვინ არის ის ერთი, ვინც გამცემს პასუხს 100 წლის მერე ეწოდინებათ ჩვენ შვილებს იმაზე მეტი, ვიდრე აკაკი, შოთა, ცოტნე და ფარნავაზი, დიდი ილია და ყველა წმინდა ქართველ-სალაგი. სად იყო მეტად? სად ვეძებოთ იმაზე მეტად, რას წარმოადგენს თავისთავად ჩვენი ცხოვრება? კიდევ რა გველის ერო, ჯვარ-ცმა, მერე დიდება? არა, ქართველნო, ასე ქვეყანა არ გაბწყინდება.